გამარჯობათ, მე ვარ დავით კირია. მესამე რადიო ათინაც და ვულოცავ. ხო, დამდეგ შობა ახალ წელს, უსურვებ ყველაზე მაგარ წელს, უსურვებ ყველაზე ბედნიერ შობა ახალ წელს. ასე მესამე ყველა ჩემს თანამოქალაქეს, ყველა ზუგდიდელს და უსურვებ მათ ყველაზე მაგარ შობა ახალ წელს. უსურვებ ყველაზე მაგრად გაატაროთ ეს 2023 წელი, ყველაზე წარმატებული ყოფილიყო და თითოეულ ეჯახის შესაძლებლობის ბედნიერება, წარმატებული, წარმატება, ყვავი და ბარათა. მერქმა დაგლოცოთ, ყავი ჯანმრთელები და ბედნიერები. მიყვარხართ ყველანი.